დღეს მოვედით გურჯაანის იუსტიციის სახლში, სადაც ჩვენმა მოსწავლეებმა მიიღეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია იუსტიციის სახლის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით. საკმაოდ სასიამოვნო და ინფორმატიული შეხვედრა იყო. ვფიქრობ, რომ ამას შემდეგ სკოლებშიც განავრცობენ, გააკეთებენ პრეზენტაციებს და მათი სამოქალაქო აქტივობისთვის საჭირო და საინტერესო იყო ნამდვილად. Რაც შეეხება USAID-თან ურთიერთობას, ჩვენი სკოლა ამაყობს, რომ ამ პროექტში მოხვდით და გვინდა, რომ ესე აქტიურად გავაგრძელოთ ხოლმე თანამშრომლობა და განვაგრძოთ ინფორმაციული შეხვედრები. Ან ძალიან მაინტერესებდა იუსტიციის სახლი, როგორი იყო შიგნიდან, ან რომელი კაბინეტები იყო და ასე შემდეგ და ძალიან კარგად აგვეხსნა მენეჯერმა ეს ყველაფერი და ჩემი აზრით, რაც შიგნით ნახეთ, ეს ყველაფერი გამოგვადგება მომავალ ცხოვრებაში და ძალიან ადვილი იქნება ჩვენთვის, უკვე გაადვილებული იქნება თუ როგორ რა უნდა გავაკეთოთ თითოეული ნაბიჯი. დღევანდელი ჩვენი ვიზიტი განხორციელდა გურჯაანის იუსტიციის სახლში, სადაც ესწრებოდნენ ჩვენი პარტნიორი, სკოლის წარმომადგენლები, მოსწავლეები და სამოქალაქო განათლების პედაგოგები. იუსტიციის სახლის წარმომადგენელმა მიეწოდა მათ ინფორმაცია იუსტიციის სახლის მუშაობის, მათი პრინციპების და ფუნქციების შესახებ. მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი შეხვედრა იყო და სამალოდ კიდევ გეგმავთ ჯგუფური ვიზიტების გაგრძელებას მოსწავლეების იუსტიციის სახლში. Thank you.